ძალიან საინტერესო კვლევა მინდა გაგაცნოთ, რომელიც TBC Research-ს ეკუთვნის და სადაც ნამდვილად საინტერესო მიგნებები ამოვიკითხე. მე მოკლედ გეტყვით ჩემს აქცენტებს და შემდეგ უკვე სტუმარსაც მოусმენთ. სულ ცოტა ხანში ოთარ ნადარაია შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. მანამდე მოკლედ კვლევის რამდენიმე მიგნება თემებზე და მაჩვენებლებზე, რომლებსაც გულისფანცქალით ვუყურებთ და ვაკვირდებით, რადგან პირდაპირ ჩვენს ჯიბეზე აისახება ინფლაცია, ფასების და TBC Research-ის პროგნოზით 3-ზე, ანუ 3%-იან მაჩვენებელს 2020 წლის მეორე ნახევრიდან უნდა დაუბრუნდეს ინფლაციის მაჩვენებელი. ლარის კურსი TBC Research-ის პროგნოზი ასეთ რამეს გვეუბნება, გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოს სავაჭრო პარტნიორი ქვეყნების ვალუტები ამერიკული დოლარის მიმართ სტაბილურობას აჩვენებს, ველით რომ ლარის კურსი დაახლოებით 2.75-იან ნიშნულზე იქნება. მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი, რომელიც განსაკუთრებით ლარში მსესხებლებისთვის არის მნიშვნელოვანი, აქ TBC Research-ი ვარაუდობს, რომ 2020 წელს მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი 8%-მდე შემცირდება. ეკონომიკური ზრდა 2020 წლისთვის TBC Research-ი 5%-იან ზრდას ელოდება. კიდევ ორი მიგნება, რაც ასევე საინტერესოდ მომეჩვენა, ერთი ეს არის უფრო ეროვნული ბანკის მხარეს და აქ TBC Research-ი ვარაუდობს, რომ 2020 წელი აქტიური იქნება ინტერვენციების კუთხით, თუ კი ლარი გამყარებისკენ წავა, ხოლო ინფლაციის დონე შემცირდება, მოსალოდნელია, რომ ეროვნულმა ბანკმა სავალუტო ბაზარზე შესყიდვები განახორციელოს, რათა რეზერვების მოცულობა გაზარდოს. ეს წერია მიმოხილვაში და მეორე ეს არის უკვე უფრო მთავრობის მხარეს, აქ TBC Research-ი ვარაუდობს, რომ 2020 წელს 2019 წელთან შედარებით წამყვანი აღარ უნდა იყოს თქვათ იგივე ინფრასტრუქტურული პროექტები და ეკონომიკის ფისკალური სტიმულირება, ხოლო ბიუჯეტით გათვალისწინებული შედარებით შემცირებული ხარჯვა ამ მიმართულებით უნდა დააბალანსოს ტურისტულმა ნაკადებმა. აქ ძირითადად TBC Research-ი ელოდება თურქეთიდან და ასევე ვარაუდობს, რომ პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებშიც აღარ იქნება ვარდნა. ეს ბოლო განსაკუთრებით საინტერესო მიგნება, თუ გავითვალისწინებთ, რომ 2020 წელი საარჩევნო წელია და როგორც წესი ბიზნესი დიდად აქტიური ამ პერიოდში არ არის ხოლმე. დეტალების დასასრულებლად ამ პროგნოზის ავტორი და TBC ჯგუფის მთავარი ეკონომისტი შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. ოთარ ნადარაია, მოგესალმებით. ოთარ, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. FDI-ის ნაწილით დავიწყოთ, იმიტომ რომ მართლაც 2020 წელზე ვსაუბრობთ, უკვე ვხედავთ როგორი დაძაბული პოლიტიკური ფონი იქნება და ბიზნესი განსაკუთრებით გრძელვადიანი, როგორც კაპიტალტევადი ინვესტიციებისთვის მუდმივად ამბობს, რომ სტაბილურობა, საკუთრების და უფლების დაცულობა და გარკვეული განჭურატადობა რეგულირების თვალსაზრისით არის სამი მთავარი ფაქტორი, რაც მას უბიძგებს, რომ ინვესტიციები ჩადოს. რას ეფუძნება თქვენი გათვლა და თქვენი პროგნოზი დღეს FDI-ის მიმართულებით? დიდი მადლობა მოწვევისთვის. როგორც თქვენ აღნიშნეთ, ანუ ჩვენი TBC კვლევების მოდელის მიხედვით მართლაც 5%-იანი ზრდა არის ნავარაუდები და გეთანხმებით, ანუ ბიუჯეტის გეგმის მიხედვით ფისკალური სტიმული შედარებით ნაკლები იქნება, თუმცა საგარეო სექტორს უფრო ძლიერს ველოდებით ტურიზმისა და პირდაპირ უცხოური ინვესტიციების ხარჯზე. ერთს დავაზუსტებ, რომ მოდელის მიხედვით ჩვენ გვაქვს 5%-იანი ზრდა, თუმცა აქვე მინაწერი გვაქვს, რომ საარჩევნო წლის გათვალისწინებით 4.5-ვარი გვაქვს უფრო, ასე ვთქვათ, ვფიქრობთ, რომ უფრო რეალისტური სცენარია. რა თქმა უნდა, თქვენ კითხვას უკავშირდება თქვათ საარჩევნო განწყობები სად შეიძლება აისახოს, ნაკლებად სავარაუდოა, რომ ეს აისახოს გზავნილებში და თუნდაც ექსპორტში. თუ აისახება, ეს უფრო აისახება, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ინვესტიციებში, პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებში, სესხებში, რომ გაურკვევლობა თქვათ ბიზნესის კუთხით განსაკუთრებით შეიძლება ნაკლებ სესხებს ნიშნავდეს და შესაბამისად ასევე იმპორტში შეიძლება ტურიზმზეც გარკვეული ზემოქმედება ჰქონდეს, მაგრამ სავარაუდოდ არა იმდენი. ამის გათვალისწინებით, ანუ იგივე 5%-იანი ზრდის შემთხვევაში ჩვენ გვაქვს დაახლოებით 5-6% ზრდა პირდაპირ უცხოური ინვესტიციების 2020 წელს, რაც ძალიან მაღალი მაჩვენებელი არ არის რეალურად, ანუ 2 წლიანი კლების შემდეგ. თუმცა აქვე უნდა აღინიშნოს, რომ საერთაშორისო შედარებებით ჩვენ მაინც ძალიან ბევრ ქვეყანას ვასწრებთ, აქ საერთაშორისო შედარებებიც არის ჩვენ პუბლიკაციებში, თუმცა რა თქმა უნდა ისეთი მაღალი დონე პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებს როგორც იყო მსხვილი პროექტების გამო ჩვენ ამ უახლოეს მომავალში ჩვენ ამ დონეს არ ველოდებით. ამ მაჩვენებელში თქვენ ითვალისწინებთ დაუშვათ იგივე მსხვილ პროექტებს, მაგალითად ანაკლის? არა, აქ არის საუბარი იგივე ანაკლის და სხვა მსხვილი, ასე ვთქვათ, მეგაპროექტების გარეშე. დაუშვათ ნესკრა. დიახ, ნესკრა, არც ანაკლი, არც ნესკრა აქ არ არის გათვალისწინებული. დაახლოებით რეინვესტირების ჩათვლით შეიძლება 150-200 მილიონ დოლარზე იყოს საუბარი კვარტალში, რაც ვფიქრობთ, რომ მიღწევადი მაჩვენებელია. ანაკლია რადგან ვახსენეთ, აქ უბრალოდ იმას კითხავთ, რომ აი თუნდაც ვნახე მე ბიზნესის განწყობები
აისეტის კვლევაც გაქვთ გამოყენებული ხო აი ამ ბიზნესის განწყობების თვალსაზრისით რა როლი შეიძლება ითამაშოს თუნდაც იმ ფაქტმა რომ გუშინ დაუშვათ კონტრაქტორ კომპანიასთან შეწყდა ხელშეკრულება ოფიციალურად მთავრობა შეწყვიტა ეს ხელშეკრულება და პრაქტიკულად ეს გულწრფელად რომ ვთქვათ პირველი ყველაზე ფართომასშტაბური PPP პროექტი რაც უნდა ყოფილიყო ამ ეტაპზე ეს პროექტი არის ჩავარდნილი აი ამ ტიპის განწყობების ნაწილსაც თუ ითვალისწინებთ აი ამ პროგნოზებში კი ბატონო განწყობებსაც შეხება პირველ რიგში ვიტყვი რომ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი მაინც ლარი დოლარის კურსია განწყობების კუთხით და ამ ხრივ იგივე აისეტის ბიზნეს და სამხმარებლო განწყობების ინდექსი ძალიან მჭიდროდ დაყვება ლარი დოლარის კურსს და ვფიქრობ რომ ლარის დოლართან სტაბილურობამ და ასე ვთქვათ შემდეგ გამყარებამ სამხმარებლო და ბიზნეს განწყობები მნიშვნელოვნად გააუმჯობესა. რა თქმა უნდა, ეს ერთ-ერთი ფაქტორი არ იყო ვთქვათ გარკვეული დაძაბულობა, მნიშვნელოვანი ასევე საგარეო სექტორი გაუმჯობესდა ვთქვათ იგივე ტურიზმის კუთხით, იცით რომ მნიშვნელოვანი დაგვაქვს პირველ რიგში ევროკავშირიდან და ევროკავშირი უკვე გადაასწრო შემოსავლების კუთხით რუსეთს. ეხლა რაც შეეხება ანაკლის პროექტს, რა თქმა უნდა, მე მგონი ყველასთან ხვდება რომ ეს პროექტი მნიშვნელოვანია და ძალიან დიდი ასე ვთქვათ ეკონომიკური და არა მარტო ეკონომიკური დატვირთვა თუ აქვს. ორი დღეში განცხადების დონეზე ყველა ამას ამბობს, საკეთება როგორ მივიდეთ ამ პროექტის განხორციელებამდე. პოზიტიური, რა თქმა უნდა, გაუქმებას პოზიტიური განწყობები ვერ ექნება რეალურად ამან და ეს გარკვეულ მნიშვნელოვან ნეგატიურ როლს ასრულებს. ამ პროექტების მიუხედავად, ამ პროექტების გარეშე, ანუ ჩვენი აზრით, იმ დაშვებით, რაც გვაქვს საგარეო სექტორზე, ფისკალურზე, სესხებზე, იგივე თქვა 13%-იანი სესხების ზრდა შეიძლება ძალიან მაღალი არ არის, მაგრამ არც ძალიან დაბალია, იმის გათვალისწინებით, რომ სესხები მოშებოსთან ჩვენთან არ არის დაბალი ზოგადად. ანუ ამის გათვალისწინებით მაინც ვფიქრობთ, რომ 4.5% არის მიღწევოდი. რა თქმა უნდა, თუ ეს პროექტები თუ ეს ხილი პროექტები განხორციელდა, უკვე იქნება დამატებითი მაჩვენებელი, როგორც დადებითი, როგორც დის კუთხით, ასევე პირველ რიგში პირდაპირ უცხოური ინვესტიციების კუთხით, იმიტომ რომ ჩვენ ისტორიულად 10%-იანი დონე პრაქტიკულად ერთ-ერთი გამორჩეული ქვეყანა ვიყავით ამ კუთხით. რადგან ლარის კურსი თვალში მომხვდა რომ 2.75-იანი ნიშნული, ხო? იმიტომ რომ ხშირად გვესმის ხოლმე რომ ამის პროგნოზირება შეუძლებელია, რომ ეს არის უმადური საქმე, რომ რეალურად ეს პროგნოზები არ კეთდება და ასე შემდეგ. ამაზეც რომ გითხრათ, ანუ რა არის ის ფაქტორები, რაც დღეს თქვენ გაჩვენებთ, რომ რეალურად შესაძლებელია ამ დონეზე დაბრუნება, რაც ჩემთვის პრაქტიკულად წარმოუდგენელი იყო, რომ დავინახეთ თვალებს არ დაუჯერე ეს ნიშნული. პირველ რიგში ეკონომიკურ ფაქტორების კუთხით რა არის მნიშვნელოვანი, რომ ანუ საგარეო სექტორი გაუმჯობესდა, როგორც მოგახსენებათ, იგივე ტურიზმის კუთხით, თქვათ, ექსპორტის კუთხით გვაქვს გაუმჯობესება და ასევე ჩვენი გათვლები რაც არის მომავალ წელს თქვენ სავალუტო ინტერვენციებიც ახსენეთ და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ ზრდის პირობებში უფრო მეტი შემოდინება იქნება, თქვათ, მარტივად თქვათ, ვიდრე გადინება ის ვალუტის, ანუ თანაკ იმასაც თუ არ გავითვალისწინებთ, რომ სავალუტო დაფინანსებაც გაიზრდება, იგივე თქვათ ბანკების მიერ მოზიდული საზღვარგარეთიდან თანხები, რომელიც სამწუხაროდ ლარში ხშირად ვერ ხერხდება, ან ხერხდება ისეთ ფასად, რომ მისი გაცემა შემდეგ ბიზნესზე და განსაკუთრებით იპოთეკურ სესხებზე ჭირს. ანუ ამის გათვალისწინებით ვფიქრობთ, რომ საგარეო სექტორის პროგნოზი არის პოზიტიური, ასევე როგორც მოგახსენებათ, გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკის შედეგად სესხები ჯამურად არ შენელდა, ანუ აჩქარდა სავალუტო სესხების ზრდა და ლარში ცოტა შენელდა, მაგრამ სავალუტო სესხების და აჩქარდა და ჯამურად აჩქარდა კიდეც სესხები, ანუ არათუ შენელება მოყვა ამას და ამიტომაც ქვია ჩვენ პუბლიკაციას დიახ, ძალიან საინტერესო სათაურია. როდესაც გამკაცრება ნიშნავს შეერბილებას ნიშნავს. აქ ორი ფაქტორია, ერთი რომ ჯამურად სესხები აჩქარდა, მართალია ინფლაციამაც შეიტანა გარკვეული წვლილი ნომინალში სესხების აჩქარებაში, თუმცა ეს ფაქტორი იყო ერთი და მეორე, როგორც მოგახსენეთ,
სამოხმარო და ბიზნეს განწყობების გაუმჯობესებამ ასევე დადებითად იმოქმედა ეკონომიკის ზრდაზე და ეს იგულისხმება შერბილებაში, რომ ამ გამკაცრებამ პირიქით ერთგვარად ზრდა, ასე ვთქვათ, წაახალისა. რა თქმა უნდა, ფისკალურ სტიმულთან ერთად, რომელიც ძალიან ძლიერია წელს. ანუ ინფლაციის თემას რო დავუბრუნდე, ეს არის ერთი, ასე ვთქვათ, დაშვება, რასაც ჩვენ ვითვალისწინებთ. მეორე და მე ვფიქრობ, დღეს უფრო მთავარი არის კურსიდან გამომდინარე რა იქნება ინფლაცია და ჩვენი მოდელი როგორც ჩანს საკმაოდ შედარებით, ასე ვთქვათ, ზუსტად აკეთებს პროგნოზს, შედარებით, რა თქმა უნდა, ეს ამ ფაქტორზეა დამოკიდებული. ჩვენ შედარებით შიდა მოთხოვნაზე ნაკლები აქცენტი გვაქვს, ნაკლები წონა, ასევე რეფინანსირების განაკვეთზეც ნაკლები და უფრო მეტი წონა გვაქვს შედარებით კურსზე, გაცვლით კურსზე. როცა კურსს ვამბობთ, ანუ აქ რა თქმა უნდა ეფექტური კურსი იგულისხმება, ანუ შეწონილი კურსი ევრო, თურქული ლირა, რუბლი და აი როგორ ვაკეთებთ ამ პროგნოზს, ანუ ეფექტური კურსიდან გამომდინარე, რომელსაც ძალიან ძლიერი და სტაბილური გადაცემის მექანიზმი აქვს, გადაცემა აქვს ფასებზე, ასევე საბაზო ეფექტებს ვითვალისწინებთ, იმიტომ რომ ახლა უკვე შენელდა ინფლაციის ზეწოლა, წლიურად კი მაღალია, მაგრამ თვეთვეზე თუ შევხედავთ, უკვე შენელდა და ეს არის პუბლიკაციაში დეტალებში მოცემული. აქედან გამომდინარე, ეფექტური კურსიდან გამომდინარე და სხვა ფაქტორებიდან გამომდინარე, არის სასაქონლო ფასები იგივე. რთული თემა არის, ბევრი ფაქტორი მონაწილეობს, რა თქმა უნდა, და როლს ასრულებს. აქედან ვითვლით, თქვათ, რა იქნება ინფლაცია რეალურად. ახლა თქვენ როგორც ახსენეთ, თუ ეფექტური კურსი ანუ თუ დოლართან მიმართებაში თქვათ ევროც, ლირას და რუბლიც, იგივე ჩინური იუანი დაახლოებით ერთ დონეზე იქნება, მე რაც ვთქვი დავითვალოთ, რომ აქედან გამომდინარე დოლარი ლარი რა იქნება და ყოველთვის ვცდილობთ ასეთი პროგნოზი რო არის, რომ აქ ეს თანმიმდევრულობა ჩანდეს, რომ რეალურად რას ეფუძნება თქვენ? იმიტომ დოლარი ლარიდან ინფლაციის დაჭერა რთული კი არა შეუძლებელია რეალურად, თუმცა ეფექტური კურსიდან არის შესაძლებელი. აი ამას ეფუძნება ჩვენი პროგნოზი. რა თქმა უნდა, აქ დავამატებ, რომ ინფლაცია შეიძლება გადაიხაროს ორივე მიმართულებით, თქვათ, განსაკუთრებით თუ არის იმის წმენა, რომ თქვათ, დროებით მაღალი ინფლაცია შეიძლება რაღაც გაგებით დადებით იყოს, თუმცა პირადად ჩემი აზრით ნაკლებად არ მინდა თქვა გამოურიცხავ, მაგრამ მართლა ნაკლებად სავარაუდოა, რომ 2 წელი ზედიზედ ჩვენ გქონდეს მაღალი ინფლაცია, იმიტომ რომ როგორც მოგხსენებათ, ამაზე ეროვნული ბანკიც აცხადებს, რომ წლევანდელი ინფლაცია პრობლემაა და დიდი რისკია, რომ ეს ინფლაციის მოუდინებში გადავიდეს და ამიტომაც ჩვენ გქონდა ძალიან მკვეთრი გამკაცრება და მეორე წელსაც რო ეს მოხდეს, ეს უკვე რეალურად ნიშნავს, რომ უკვე ფიქრობთ, რომ ეს ნაკლებად საავადმყოფო, ანუ საითქენ მიყვავს საუბარი, რომ იგივე რა თქმა უნდა გონივრულ ფრაგმენტებში, მაგრამ იგივე საგარეო სექტორიც რო გამოვიდეს, რომ ისეთი ძლიერი არ არის, როგორც ჩვენ ეხლა გვაქვს დაგეგმილი, ჩვენ ვფიქრობთ, რომ მაინც ინფლაციაზე აიღებს, მაინც ინფლაციაზე იქნება უფრო მეტი აქცენტი. ხო, ანუ ინფლაციის მავლაზე იქნება ვიდრე თქვა სხვა მიზნებზე. რაც პრაქტიკაში იმას ნიშნავს, რომ შეიძლება რომ ხელი შეუშალოს თქვენი პროგნოზების, ესე ვთქვათ, აფენას და აქ რა ხდება, ხო, იმიტომ რომ მაგალითად იგივე ტურიზმზე აქცენტის გაკეთება, FDI-ზე აქცენტის გაკეთება, აქ სამწუხაროდ ბოლო პერიოდში მთავრობის არგუმენტები არის, რომ ბევრი რამე გარე ფაქტორზე დამოკიდებულია, ამაზე გავლენა ხელისუფლებას არ აქვს და შესაბამისად ეს მერე უკვე დადებითად ვეღარ ითარგმნება საქართველოს ეკონომიკისთვის. აი, რა არის ფაქტორები, რამე შეიძლება ეს პროგნოზები ოდნავ შეცვალოს? ტურიზმის კუთხით სასახად გვაქვს პოზიტიური დინამიკა. თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ არა მარტო ტურიზმის კუთხით, სხვა მიმართულებითაც თურქეთი გვეხმარება რეალურად ამ სიტუაციაში და მომავალი წლის პირველ ნახევარში დაგვეხმარება. ანუ ესე ერთგვარად რო შევხედოთ, 18 წელი იყო რთული წელი თურქეთის კუთხით, 19 წელი რთული წელი რუსეთის კუთხით და ეს გარკვეულწილად ერთმანეთს რა თქმა უნდა აბალანსებს. ანუ მიუხედავად იმისა, რომ კლება გვაქვს რუსეთიდან და ძალიან მნიშვნელოვანი კლება გვაქვს ირანიდან ტურისტების, იმიტომ რომ თქვათ რუსეთის და ირანის ერთობლივი წილი 30%-იც კი იყო 2018 წლის მაჩვენებლებს თუ ავიღებთ, ზრდა გვაქვს ევროკავშირიდან, თითქმის 40%-იანის და ასევე სხვა რეგიონებიდან.
და ჯამურად ვალუტაში, გაშნე რა ვალუტაში დავუშვით 5%-იანიც დაგვაქვს დოლარში თქვა ტურიზმის. და შესაბამისად მოკლედ რომ თქვა, როცა ეს საბაზო ეფექტი გავა უკვე რუსეთის და ირანის რეალურად, ხო? ეს წლიური და გაძლიერდება განსაკუთრებით პიკზე სეზონის კუთხით და მსხვილი პროექტების გარდა, ასევე ჩვენ არ გვაგათვალისწინებული ფრენების აღდგენა, რაც დამატებითი სტიმული იქნება. თქვენ შეკითხვას დავუბრუნდით. არა არის ჩადებული დიახ, ეს არის ფრენების აღდგენის გარეშე. თქვენ შეკითხვას დავუბრუნდით ისევ და ისევ სუსტი საგარეო სექტორი, თქვათ, იგივე საგარეო შოკები, მაგალითად თქვათ დოლარის სოფლიოში გამყარება, რაც ვფიქრობთ, რომ მართლა ნაკლებად სავარაუდოა, იმიტომ რომ ნავთობის ფასი. ნავთობის ფასი არის მნიშვნელოვანი ძალიან თუ შევხედავთ ამ მოვლენებს, რაც ხდება. რა თქმა უნდა, პირდაპირ ეფექტის კუთხით, ნავთობის ფასი ჩვენზე უარყოფითად მოქმედებს გაზდა, იმიტომ რომ ასე თქვათ, ჩვენ იმპორტიორი გვაქვს, თუმცა გაითვალისწინეთ, რომ ჩვენ ირიბად ძალიან ბევრი ნავთობ დოლარი ჩვენთან შემოდის. რისი თქმა უნდა, მაგალითად, ნავთობის ფასი თუ გაიზარდა, უკეთესი ზრდა არის აზერბაიჯანში, უკეთესი ზრდა არის რუსეთში, ყაზახეთში და ექსპორტმა შეიძლება ეს დაავადოს. იქ წმინდა პოზიცია რა გვაქვს, არის მნიშვნელოვანი კითხვა, თუმცა იმიტომ კიდევ გააჩნია ბიუჯეტებში რა ბუფერები უდევთ და რა ასე თქვა თანხაზე არის და მადლობა. დრო ამოგვეწურა, მაგრამ ნამდვილად ძალიან საინტერესო თემა იყო და ძალიან ესე ვთქვათ ოპტიმისტური რისერჩი არის ნამდვილად და ვნახოთ კარგი იქნება თუ ამ მაჩვენებლებზე გავალ. ძალიან დიდი მადლობა. ნოთარეს ყოთარ ნადარაია, TBC ჯგუფის მთავარი ეკონომისტი, TBC რისერჩის საინტერესო მიგნებები გავაანალიზეთ ერთად საქმიანი დილის ანალიტიკაში.